სამეგრელო-ზემო სვანეთის ჩემპიონატი ჭადრაკში 8-12 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის დასრულდა. ჩემპიონატს 26 თებერვლიდან 2 მარტის ჩათვლით ზუგდიდის საჭადრაკო სკოლა ნონა მომასპინძლა. შეჯიბრება შვეიცარული სისტემით 9 ტურად ჩატარდა. ჩემპიონატში რეგიონის სხვადასხვა ქალაქებისა და რაიონების 70-მდე მოჭადრაკემ მიიღო მონაწილეობა. საპრიზო ადგილები კი შემდეგ ნაირად გადანაწილდა. თემოწამდე ჭაბუკთა შორის პირველი ადგილი კუხალეიშულმა გიორგიმ 8 ქული დაიკავა. 12 წლამდე გოგონათა შორის პირველი ადგილი ბეჭვაია მაიას 8-9 ქულით ერგო. 8 წლამდე ჭაბუკთა შორის პირველ ადგილზე არველაძე ლაშა 9 ქულით გავიდა. 8 წლამდე გოგონათა შორის კი პირველი ადგილი 8-9 ქულით დანელია დაიკავა. მონაწილეობა მივიღე სამეგრელო ჩემპიონატზე 12 წლამდე გოგონათა შორის და 9 ტურიდან დაავაგრობა 8-9 ქულა. მომავალში ცვეცდები იგივე შედეგი ვაჩვენ. ყავდა ძლიერი მოწინააღმდეგები, მე მათი დამარცხება შევძელი და გავედი პირველ ადგილს. 5 დღე მიმდინარეობდა სამეგრელო-ზემო სვანეთის ჩემპიონატი ჭადრაკში 8-12 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის. ჩემპიონატში რეგიონის საუკეთესო მოჭადრაკეებმა მიიღეს მონაწილეობა, შეჯიბრება საინტერესო წარიმართა. დღეს დასრულდა ინიციატორის პარტიები გაიმართა. პრიზიორებთან ერთად გამოვიდნენ საქართველოს ასაკობრივი ჩემპიონატების უმაღლესი ლიგის აგზურის კლუბელი მოჭადრაკეები. შეჯიბრების დახურვის დღეს გამოვიდნენ რეგიონის პრიზიორები და საქართველოს ასაკობრივი ჩემპიონატების უმაღლესი ლიგის აგზურის კლუბელი მოჭადრაკეები.